ჩემი ვალია მაშა? ხო, მე გამიგია ქალაქში საუბრობენ ამაზე. ზუსტად არ ვიცი. რა როგორ ზვიადისებსაც უთქვამთ ეს შევჭიდვა რა როგორ არ ვიცი. ჩხუბი გქონია კიდე რა. მაგრამ რა შხუბობა უნდა ქალაქში? და ისეთი არის რომ სხვა რომ ვიყვიდე შეეკითხო რა შვება რას არა. შენ ვინ მიუჩ? ვინ მიუჩ თვითონ ყველა. რა ვალია ეს რა? როგორი ვალია? მოდი მე ბავშვი მყავს რა ვარ. გამოცანე ეს. მაგამ ხოვა ბავშვი მყავს რა ვარ? ხო, შენ შევადებო. შენ ეს გამომტანა და გამოვტანა. ისე უნდა გარეთ. ეს რანაირი კაცი იყო და რანაი მოგონა. აი ლებობიჩის ფული მქონდა დიდი მას. მე მივაცემი უფროსო და მე გავაცანე. თქვენ უპატრონო თქვენ ზამას გაგვაგზავნებით მოსიძე და მეცნობი რომ ვერ ვიცნობდი თუ რა? კი მე არა მე რომ ვიცი შენ რომ მე შეიძლება ვიცნობ ახალ მდგომარეობიდან. აჰა. საცხოვროთ? საჯარო. არა ეს კაცი გავატანე აშენების დროს. ადიესანებია ჩვენთან. ეს როდი რომელი აშენება? აი ახლა ეს რადიოები აშენები რომ. აჰა. არა ეს კაცი რაღაცაში გაგვეხმარება მეტი. ასე აშენები რა? ხო, მანქანა შენი მოქრე იყო და სხვა სხვა და რა ძალიან და დავით ჯონ და რაღაცები დაგვივიწყებდი რა ლაპარაკი ეს კაცი პატიოსანი კაცია საფარი კაცია ეს ხო თავის საქმე სხვა სხვა საქმეში ჩვენსაც მითხრა რა რა ცეხია რა კაცო ეს ცეხი მქონდა რა იცი ვინ გოგია? ხო ხო. ვის? თქვენ მიეცით თავარი ამას დაუბრუნებთ და მე ეს ისტორია მე რა ეს საქმე დიდი და მე დამიბარესო სადღაც სჭრობაშიო და მე დამიბარა და კინაღამ ერთმანეთი მომაწვიმინა მე ზოგადად რა ერთად თითქმის გაზრდილი ვარ ბავშვია მე 2012 ვის გამო და თომ ტენდერს მაგებიე პროსტო რა ეს შენებიე და ის ნოტები შენ ამერული რაც არის და ჩემი ამას ვკითხე რა ვალეში ახლა სხვანაირად არ გამიგო მე ვიყავ მე მეგობარი და იმასაც უფრო კარგად შეიძლება მაგრამ ახლა ვალეში სახელი და გააკეთო ზუსტად რომ გაიშუქო თუ ბანკი გაგაბარდეს ხო რამდენი ჭერია ესე იგი ორი მომენტია შენ მიეცი 2000 დოლარი ბავშვის გამო და თქვენ მიეცით კიდე რამდენი მიეცი 2000 დოლარი ტენდერის მოგაგებინეთ ხო? და არაფერი არ გააკეთა იმან რა ხო და ორივე 2000 ეს 4000 დოლარი ხო. რამდენი ჭერია მე ჩემი 2000 ვეცი და მისეც გამოვიდა რამდენი უცხარ ეს რამდენი გამოვიდა? ცეცხლი 2000 დოლარი თუ ლარი? დოლარი მე ვეცი აა 2000 ესე იგი შენ 4000 დოლარი მიგიწია? ხო და ეხლა ამ კაცის ფული მე ვიყავი დანაშაული და მე ამ კაცს მე და ამან მე ვნახა როგორც ასეთი მე სხვაგან გამოვიტანე კიდევ რაღაცა ერთ ისე ის არის აა თქვენ შორის ურთიერთობა რო იყო შენ რომ მიდიყვანა ამ კაცმა ეს ხო. პასუხისმგებლობა იყო და რამე გამიყვანა ადამიანური ადამიანი გამიჯა შენ არა მაინც გავარ. შენ როდესაც მიიყვანე ეს კაცი და იმან უთხრა ტენდერი მე გავატანე პროსტო გაასანჯე იმან უთხრა რომ რაღაცა ბიზნესმენი იყო მე ტენდერს მოგაგებინებო ხო? და ამის სანაცვლოდ თქვენ მიეცით 2000 დოლარი. მე იმან არ დაგიბრუნა და ეს 2000 დოლარი რამინიმ გაგისტუმრა? როიმ გაგისტუმრა? როგორც ასეთი ის იყო მე იმას ვარ ვიცი ჩემი გამიგო და ხო და რაღაცა შენ აიღე პასუხისმგებლობა და იმან ფული არ დააბრუნა და არ ტენდერი მოხდა, იძულებულიყავი შენ მიგეცა ის 2000 წინაღამ ერთმანეთში დავხოცებდათ. არ სულ სხვათაგები კურსი არის, როცა კი ფაქტი ვიღაცა დამიბარავ, ვიღაცა დაიბარავ, ვიღაცაზე ცოტა მთავრობის დონემდე მივიდაო და მე პირადად სულ დამიჭირს. სულ რო გითხრა ერთი ამბავი შენ ზიადად მიგებიო, არამედ ზიადად არ არა, მოვისმინე. ხო, რა მეგოარი ამბავი, გამამიგდა თავისი ისა და მოვიდა და მეო გაგესტუმრება რა შევიდა რა დამიჭირდა, მაგრამ გახმაურდა რა ვიცი მე არა, რომ გახმაურდა დაგიბარე? მე არ დავყარებ ვარ ისეთ ადამიანს მთავრობის დონემდე მეგობრულად დამიგო, მაგრამ შვიანად იყავი, რასაც არ შეხვდა, არავის არაფერი არ მიწეო. და ვინ იყო? არა, რა მნიშვნელობა მე მე ეხლა ამაზე არ მინდა საკითხი, ამაზე ამას დავუბრუნებ თავის. აი მაგრამ ლაშას არ მოიგებს როგორ იმან ამი დაგება და ორიენტაცია იყოს 2000-ია სამი თავისი დასავლელი და ათვიში ვარ რა რა არა შენ არა მაგრამ იმან იცის რომ შენ გასუნებული კი მე ვარ ამან უპატიო რა ვიცი უცხარები. არა ამას რო უთხრა რომ შენ მიმიკრება იმ ზოგიერთ არა მე უცხარი ეხლა არა ახლა ამასთან რა ლაპარაკი მე არა ის არ მე მოვედი როგორ ადამიანმა სულ ცოტა ეს კაცი სულ ვალებში კაცი პანტია და პანტი ცუდი დოლარი გაკუთვნილი. კაი, მაგრამ ერთი რაღაც პანტია. შენ რა ტენდერს გაძლევ? რა ვიცი მაგრამ მოხდა რაც და იმან ტენდერი და არა, მე უფრო მაინტერესებს რა მე რა გაბორები და რაღაცები მქონდა ფილები, გაბორები აი აი ცოტა ქონდა. აი და რომელი როდის იყო? არჩენება. ადგილობრივი არჩევნების ადგილობრივი საპრეზიდენტო თუ რომელი? ადგილობრივი არჩევნები რო იყო და მაგრამ აჰა 14-ში ხო? და ისე ხოლმე დაგეხება. მე კიდე გასულ ადამიანის შეხვედრილი გამგებლობა მე კიდე რაღაც ზამთარი გავაკეთე მოვიტანა რა გასაგებია მე ადამიანურად ვლაპარაკობ არა სკოლის იმაზე არ რაღაცა მოხვედრით ეს ხო? მე მოვიყავი ხო დამიბარა რაღაცა მოხვედრით და ეს მე უნდა ვიცი რომ ყველაფერი გარკვეული რა როგორ ეხლა მე რო დაუშვათ მივიდე და მე ვეპარებათ და მე დამიბარა ამის მერე ამ მისვა შენ მეგობარს შუაში ჯუნიორ შენ დამიბარა და მომდიე და სიგდის ყოველთვის ველოდები და ეხლა რამაზი ამას ვერ იღადრებდა ხო და შენ აი უნდა აიყო ეს თავი რამე შენ სახელის მეტი არ უსწრებია რომ და ბოლოს მე ვუცხარი უარესმა გადადილი აჯობია მე ვუცხარი და მე არა დამღები არა ვარ ვუცხარი და შენ ეს არის და შენ ადრე პასუხი ვუცხარი შენ მეგობრებია ყველა შენ იქ მუშაობ და ეს იქ ხო მე არ ხო და ესე მე ვუცხარი მე შევხვდით მე და რანაზი ესთან რანაზი მე დაბარებული ვიყავი და რაღაცა რა რა ახლა გეტყვი რა შინაურად კაცმა გადამიგო ვიღაცამ სწორად კარგად კაცი აჰა კაცი ვიყავი ლაპარაკობ მობილური ეხლა ეს შენ შორტი რომ მე რა უნდა დავასახელე ხატიების რომ ვინ იყო სამუშაო და რა დროს კეჟიაძთან ხო ვიღაცა მიღებს რა ბლეკბერიდან ხო და მე ლაჩკები მას რაღაცა უყურებ ახლა იმას ფიჩკამ გაამათა და ნახე რაღაც ღეხი რაც უნდა და გავქიშე ტელეფონი და ის არ იყურებს როგორ რაც არ ლაპარაკობ ის ჩავხე მე თვითონ მივიდე და იქ დავაოდე ხო გამოვედი და ვაცში ისაც იყო ნომერი მანთან მაგასთან და იქ გავაკეთე რა საკეთე ვიკეთებ ხო და მაინტერესებდა რატომ მინდა დავაშე ხალხი ეს ქალაქში ხდება? აი ათენაში მე გავარკვი ვინ იყო რა იყო რა და ისაო პულის პრობლემი არის რომ ეს და ისაო პული მისწავლე გასასო ჩამიწოთო მთავრობის დონემდე შესაძლებელი რომ ზიადგეზუნდო და ვინ რა საიდან პროექტი და ჩემმა კაცმა ისევე ჩემმა მეგობარმა მასწავლებელმა მითხრა მოდიო ჩემთან და მივედი ეს რომელსაც და რაღაცა ყველა ყველაფერი ხო აი. რა ვიღა ეხლა გავალოთ რა კაბინეტიდან, რა ჩემია რა, ეს კი არა საჭირო ყველა და ამ დათესავია? დათესავია რა. სად არის? მუშაობაში? არა, თავის ვარდია, კომენტარში და იმაში. ხო, დაჟდა და მეუბნება დაფიქრე ვინ არის შენ გვერდი. ხო. ყველა ჩემი მეგობარია და პული როცა რო არა მაქვს, არ არის. არავინ და მე მივხვდი უცებ რა გამოხდა, როგორ გამოხდა, მის არაფერი, არ ვიცი, არაფერი არ არის რა. კაი, სტატიო თავს მოვარე რა. და მე არ შეგეცო და იყავი სახლში და მიყიდე შენ საქმეს. გამომიდი. და გავჩერდი ერთი ორი წლის წინ. ესე იგი, ფაქტობრივად გადამოდის, რომ ეს ფული, რომელიც შენ მიიღე პროვიას, ეს გაიყო, გარკვეულმა ორგანოებმა. გაიბარეს ალბათ ესენი და მერე ესენი გააჭერეს და შენ გაგაჭერეს. ესეა? ალბათ ესეა. და ამას შეეწირა როინის 2000 დოლარი, რომელიც მერე შეეწირა კი არა, როინის თლად შეეწირა. ხო, და აი 2000 დოლარი, რომელიც შენ გადაუხადე პროვიას, ხო? ეს ადამიანო დაგზავნა და ხო, და იმან არ დაგიბრუნა და არც ტენდერი გაგიკეთა, უშიშროება იქნებოდა ეს სავარაუდოდ, გააჩერა გოგიას, გაგაჩერა შენ და ამიტომ ეს კაცი უხერხო მდგომარეობაში იყო და ის 2000 დოლარი დაგიბრუნა შენ. კიდევ მეორე. ესეა? კი, ამან კიდევ მეორე, ეს ვინც მომცა ეს 2000 დოლარი, ერთ საათში უნდა მომიიღო პიროვნები და ეს იყო რა, მგონი 5 საათი იყო და ფული დავები პრობლემები მაშინაც ეს ყველა სისტემაში და გამომიგზავნა მაგრამ ფული დროზე დრო. და მე დრო გადავიდე რა 8 საათი იყო მგონი რა ეს 2000 დოლარი ისიც დამიგეს. ვინც გამიგეს და ლაშა გოგი. ჩემი ეს ლაშა თუ მიგეს მომიცა. ფულის გადაცემა როგორ რა ვიცი ეხლა მე ჩავაკითხე ეს დამნიშნულობა რომ მაგას ეხლა აი კახანა ბიზნეს მნიშვნელობა და არ მინდა კიდევ რაღაცები ასწავლო, ცოტა მინდა რაღაც პროექტები მე ოჯახი ვარ, და ვმუშაობ ჩემი რაღაც პროექტი იმას რა შემიძლია დაყვანება ვისაც შეიძლება ყოველთვის ყველა მეცვლა ეხლა რაღაცა ეგ პროცესი არ 2000 კი არა 200 დოლარია და 13 ხო რა მაგრამ ამას გავუყო ამაზე ლაპარაკობ მე ამასთან გვერდით გევა რაღაც საქმეში მაგრამ ეხლა სულ ამის ვალები ვიხადო რაღაცის ვალი მოდის ვიხადო და ესე რაღაც ეხლა რამაც შემოგარგულეთ რაღაც მოხდა შენ კი ბატონო გვერდმა მოხსენე და ბიზნესმენი კაცი ხარ და შიმშილს არ მოგება. ხო ეს კაცი მეუღლე გარდაეცვალა, ჭაურშია, მთელი ამბავი და ჯერ შენი ფული გადაიხადო, კასურად მოიქცა და ის ფული რომელიც მიგიყვანა და გადაგიხადა, რადგან იმათმა ფული შეგატანე და არც ტენდერი გაიგეს. მე ამისი ფული აქვს კიდე ბავშვი ავაკავსო და ფული გამოუტარა დღეს. ხო და ეხლა ცოტა ვისინდის აი გაგონებია. მე იმას ვილაპარაკებ, ჩემი საქმე რაღაცა მე კიდევ ერთი დავეხმარე, ეხლა ერთმანეთში ვარ, რაღაც დავეხმარე, მას უნდა იყო ადამიანი დავეხმარო, საშუალება გაგაგვეცა მოხდა ჩემი თავი მუშაობ, არაფერს არ ვიყავ, წვილი გონება მაქვს. კი ბატონო, ამიტომ დავეხმარე, მაგრამ რაზე უნდა დაეკავო, ამ ხელა ფული არ გეგონი გადაცემა და არის შეიძლება თუ ვერ არსებობს თუ არა აქვს 2800 ლარი აქვს ხელფასი მე რამდენად ხო? მე ახლა რა არის თქვენ მოქმედი საქონელად რომ მე მამას მითხრა ახლა ვინ მიუგზავნო ბატონო არა მიგზავნა ახლა მე გეუბნები მიგზავნა მე არ ვიცი შენ ვინმე თხოვე ეს მითხარი ვიღაცას თხოვე ხო? კი ბატონო ვის თხოვე? გაშან თხოვე და რა გითხრა მაშინ? გაშან დაულეკა ერთხელ დაულეკა ორჯერ სხვა ეს სხვა ექსპერიმენტია რომ ხო მე მე თუ ძმახარება შეხვეწინა უპრატო და მაგრამ უკვე ფულის მომცემი არ არის უკვე არ იცი მარტო ალბათ არ გაგდებს თუ რა არის არ იცი ვერ გავიგებ.